დამლაგებლებს ნელის მოცილება უნდათ. დავაი, მადო. ამ ჩემდებით. იასნად. გასწორე. აუ, ქალებო რა მაგარია მინდია რა აგარეთ. ჩვენ კიდე აქ მტვერი უნდა ვყლაპოთ, დავალაგოთ. თამილ არის ნერვიულო, სულ ცოტაც და მალე სუფთა ჰაერზე ლაღი ირმებივით ვიფარფატებთ. მოიცა კაცო, აღარ ვალაგებთ, გვიცდება? კაია. რა გვიცდება, გოგო, ნელი უნდა მოვიშოროთ და მე შატალოზე მივდივართ, რა. ოპაც. ანუ ეგ რას ნიშნავს ახლა? გოგო, რას ნიშნავს? ეგ რა შტერი ხარ ვერ გავიგე. ნელის ჩვენი ბინძური დომესტოსიანი და ხსნარებიანი ცხოვრებიდან გავაქრობთ. გაიგე? უნდა მოკლათ ქალო. აქამდე უნდა მოგვეკლა ეგ, მაგრამ თქვენ არ მიჯერებდით. რა ეხლა მოვიდა მაგის ინდრო, რა ძლივს დინათ დავითახ. რა რატო გოგო, რა რატო? სულ გასულენდი? მე მაგის ბიზნეს მოვაჯდებით და რავი, ძალიან კარგად ვიქნებით, რა გვინდა ეს? გინდათ შემატყება და მონობა? ვა, მაშინებთ რა. ნუ გეშინია, ყველაფერი იქნება ხუნთიანი. მოიცა, მე ცოდვაში არ ვდგათ ფეხს. და მენინა, რა მენი? რა პრობლემაა? ქალო, მე ჯოჯახეთში უნდა მოხდე და კუბში უნდა დავიწვა? გოგო, თამილ, ამდენი წელია დომესტოში მაგ ხელები და იმან ვერაფერი ვერ მიქნა და როგორ ფიქრობ ახლა კუბრი რა ფეხებზე მომჭამს? მე 64-ში მინდოდა რა. მომისმინე 64 ისედაც დალაგებულია და არავის არ მჭირდებით იქ და ჯოჯოხეთში დამლაგებლები ყოველთვის ენდომება და ვაკანსია სულ იქნება, გაიგე? შემიწვით ხოლმე გეგმებს რა. იტაი რა. გეგმა ესეთია, ქალებო. მამა მიდი. ისე ცხიმის გროვა. ხო შემოვაკარიდან. მე ეგრევე ფეხებში ჩავეცემი. დავაგადებ. მერე დავასხავ აცეტონს. აქედან დომესტოს, აქედან ჭუჭლის ჟელეს, მერე ბენზინს. მერე ნელა გაუკიდებ ასანთის ღერს. ვისური და ნელი როგორც ბოჭკა ისე აფეთქდება, გასკდება. საცწავლობ გაფიცებ მასეთებს მიხარი რა. რა საწავლობ გოგო? ტერორიზმზე ვიჯექი 3 წელი. მე რაღაცა იქ ალ-ქაიდასთან რაღაცა კონტაქტები შემიმჩნიეს და მაგრამ ვერ გამომიჭირეს ქალებო. კაი, ნუ აჟიტირდი ერთი რა. დავაი გეგმა გააგზავნე. აქ ხომ არ ჩამოვკიდოთ ვაფშე მაგთექით, ჰა? დავაი. ჩამოვიკიდე, მოვითო. მომისმინეთ ერთი წუთი. იცი რა უნდა ვქნათ? რაღაცა ხეირი უნდა მივიღოთ ამ საქმისგან. მარტო მოკლა და ესე გაქრობა არ მომწონს რა. კაი რა ქალო რა, მაგ საქონლისგან რა ხეირი უნდა მიიღო? თამილ რა თქვი ბოლოს? მაგ საქონლისგან რა ხეირი უნდა მიიღო? გენიოსი ხარ. ხო, მართლა? საქონლისგან. რას ვიღებთ საქონლისგან? აბა მითხარით ძროხისგან რას ვიღებთ? ძროხოს გააჩნია ახლა რა. ხნა. ძროხისგან რას ვიღებთ? ზოგადად რძეს, ხორცი. ხო და ჩვენი ძროხისგან რას მივიღებთ? ნელი ძროხისგან? კაი რა. ფილტვები, თირკმელი 2 თან, იმედია ჯანმრთელია, გული. რა ხელაფონზეა ლაპარაკი, გესმით თქვენ? ბიზნესუ იფიქრეთ რა გოგოებო, ბიზნესუ. ქალო მოვიფიქრე. მაგარი გეგმა მაქვს. ოჩახ, თამილ, აიგრე, welcome to our club. დავაი, აბარა, ძრიფს არ მოვიდა ჩვენ. აქედან ხო შემოვა. აი, იქ უნდა დავაგდო ბანანი. ქერქი. ფეხი აუსტრიალდება, აქ წაიქცევა და პირში ჩავაყაროთ კროტი. მოიცა კროტი ის არ არის კაცო, საკანალიზაციო მილები რო იწმინდება. ეგ არის. არა, არ მაწყობს, იმიტომ რომ მომისმინე მაგას ისეთი ორგანიზმია, შეიძლება პირიქით წაადგეს და ჩაუწმინდოს მთელი ეს კუჭა ნაწლავი და მერე მოიხოდოს და პირიქით უფრო კარგად გახდეს და არ გვაწყობს რა. რამე სხვა გვინდა. პირაფიციანი დინო დავალევინოთ. ჩემი არაფერი არ მოგწონთ რა. და მოიცა პოლიცია რომ მოვიდეს და თითის ანაბეჭდებით გვიპოვოს. აუ, თამილ, რომელი ანაბეჭდები, გოგო? მე 12 კლასის მერე დომესტოში და ხსნარებში გვაქვს ხელები და სად არის ანაბეჭდი? აღარ არის, ვაფშე აღარ არის. ეგ ეგა, მაგისა გამოარო არანაირი ანაბეჭდი აღარ აქვს ხელებზე. არაფერი აღარ გამაჭრია, ეგა დამპალი, ეგა ტაფაზე მიმხმარი ღორის კონი ეგა. ეგა ხوارი როგორ მესისოხება. როგორ მინდა ესე დავიჭირო. ამოვაცალო. ნუ მედი ჩემო პრინცესა. მართალი ხარ. ნაბო ვარ და ტაფაზე მიმხმარი ღორის კონი. მაშინ? აი, ეხლა აქედან დროზე. დავაი ათუძგე.
არა მოიცა. მოიცა ერთი. შედამპალო ქონების გროვავ. დაეხეთქე მუხლებზე. დროზე, მოხოხდი ჩემამდე. მიდი, მოვაყენეთ შეურაცხყოფ ალბათ ყველაფრის ღირსი. ხوار მოვკვდი. რაქციის კალბატონონელი. მარიატრია გამიკეთეს. რაქციის კალო მეორე დამოიჭერი კუჭი. კუჭი არა, ქალებო, გულის მარიატრია გამიკეთა დომპალმა გოგი. ვაიმე! კითხავა, დარცა მკითხა ისი ამომაგლიჯა. ელიკო! გოგი დამშორდა! დამშორდა, დომპალმა გათახსირებულა, წაიღო ჩემი ქალობა. მოიცა თოლოჯენ მოვაყოლოთ ხალს, იქნებ რა უჭირს. რა მოხდა ნელიკო, მოყევი? მოყევი ნელიკო. ნერვიულობ ჩემზე. მაგრად. აგე ქალო 35 წლიანია ეს ჩვენი ურთიერთობა ერთი SMS-ი ჩამომაგრია თავზე. გოგო. მაშინ შენ რატო არ მოგიყვანა ცოლად? ამაყენე ქალო ვერამდგები. ჰა ჩემო პრინცესა, შენ რატო არ მოგიყვანა ცოლად? არ მინდოდა, მე თვითონ არ მინდოდა. რატო ქალო? რა ვიცი ქალო რა აზრი ქონდა ეხლა ცოლად რო გავყოლოდი მაინც საყვარელი ეყოლებოდა და მე აგე იმაში დამასვენებდა ბაკურიანში და მაინც საყვარლობა და კარიერა ავარჩიე აუ რა შენი ღანელიკო რა ქალო რა ჯობია თბილი სახს თბილი კენას რომ მიხვიდოდი და გოგი ჩაიხუტებოდი სახლში რა ვიცი ქალო არა ვარგი მარა მე ოჯახეთ განგება რომ მე ოჯახე ქალის ინსტინქტებს არ იგებდა ეთყობა მე დავაგვიანე და დამაგვიანდა ვაიმე რა ქალებო რაღაცრიებ შემსხურებოდა ვაიმე შენი მოგიგონდინელი კარგია ქალბატონელი რა მარტო გოგიხუარი ხო რა უნდა გაგძელო რანერად გავაგძელო ქალო გავაგებინე ერთი ორი სიამოვნება სულ მქონდა სულა ჭამა და სექსი და რავი რაც მარიატრია გავიკეთე ვეღარ სამჭამ და აღარც გოგი აღარ ამყავს და რაღაცია მოიცა ქალო ერთი წამი მოიცა ერთი წუთი ვერ ხედავ რომ დაანწვა დანიკალი მართლა მოკლასაპირე მოდი გიხოცები მადო ოღონდ არ გააკეთო მადო არ გააკეთო გთხოვნა მეწოდება მადო ეს დედა მოდი მეწოდება მარა მოკლა თამაიც როგორ მიყვარდა ქალო მომსმენით როგორ მიყვარდა რომ ეს დასუსტებული და გამოფიტული ორგანიზმი მარტო გოგისთვის მინდოდა ვაიმე შენ მოგიკონდინა ნელიკო ისმინეთ ახლა მამას თუ ისმით იცოდე თელი გულისა ნადებს ამოთქვავს და მენი მაგრად გაგიჭირდება და მოკლა გაიგე აუ ნეტა შენ აიცი ნამადო რა ვიცი და გამოცდილება მალაპარაკებს ზინა ამას ხედავ ხო მამი და ჩემზე მაგრად გამიჭირდა მე გესმის ხო მადო ხო და კარგად გაიგე მე თუ გესმის კარგი რა გერბატონო აი ცვალეთ აი სარიდა ქალობა იგინო ცვალეთ თქვენო მეტი კი არ არის ეს თანადგომა რა უნდა გაგიჭირდეთ რომ თქვენა მე გვერდში არ დაგიდგეთ ქალებო მოდი ჩამეხუტეთ მოდი ჩემოცხიმე მოდი მეც ჩაგეხუტები მოდი შეცა მოდი დირეკავენ ქალბატონელი ვინ არის ვინ არეკავს სადარი აღარავის ნერვები აღარა მაგალო სად მე ვინ არის გოგია არის ხუთ კაცრად აილა ალო კაცრად რა საპასუხები ო გოგი ო რა არის რა გინდა ო მიხვდი რომ ისა დამნაშავე ხარ ო რა გინდა რისი გამოწორება გინდა გამაგებინე როგორ უნდა გამოასწორო როგორ ჯერ სამზარეულოში მერე საწოლში ბიჭო რებს ლაპარაკობ და ამაზანაში იქარ უნდა გამოასწორო რა იდიოტი ხარ კარგი ბიჭო შენ კიდე ეხლა რა გამიშალე ფანტაზია
ой მე ვერა ხარ შენახო ой სირცხვილი არის ეხლა მარტო კი არა ვარ აქა კოცნი ჰო მიდი მეცა ვაიმე ჩემო ფენია რა შენ ჩეჩე შენ ვინდა გითხება ქალო მე შევრიგდი თუ არა აკოთებულო შედა ამას არ უყურებ ერთი ნელიკო დაქალობა დაქალობა გაიწენე უკან ქალო დროზე მიდი ეხლა დაალაგეთ აკაურობა თორე დედას გიტირებთ ეხლა იძიგ შორტუ იძიგ ვისეუბნები მადონას ვისეუბნები მადონას მადონა რა ქალბატონონელი რა მე ჩემი თავმოყარეობა მაქვს იცოდეთ და ჯიქაში საწამლავი ой მე რა დები რა ქალო რა თქვა არაფერი რა საწამლავი არა აი მე რა ხდება ესა ეს რა არის თოკი არა ყემავ ვერ ყავდი საწამლავიო ვაიმე სკოჩი რა საპირებდით ქალო არაფერს ვაიმე დედას გიტირებ თქვენ არა მე თუ თქვენ რა დაგიხვიეთ ნელიკო ვაიმე მადონა დროზე ეხლა 6 საათზე გოგის მკლავებში უნდა ვიწვე და ესენი დალაგებული იყოს თორე შენგან აი ფიტუს გავაკეთებ და ტორპედოზე დავაკრავ ძაღლიოა ეს ხო იცი დედას გიტირებ დროზე გიტირებ თქვენა დედას გიტირებ დედას მიდი დროზე ეხლა ვაი ხო მიდი უყურე დავალაგებ ქალბატონონელი დაქალობა მალე დავალაგებ ყველაფერს დავალაგებ ყველაფერს დავალაგებ ხავ კეთილდა გადავყაროთ ყველაფერია ყველაფერს დავალაგებ მაგრამ მადო ხო რა არის რა ნაირი ყურე მადო რას აპირებ რას ვაპირებ და ნელიმ ეს შენობა ცოცხალმა არ უნდა დატოვოს იმიტომ რომ მთელი ჩვენი გეგმები იცის რა მიბადო ეხლა შენი საქმისა შენიცი არ გიცნობ არ გიცნობ კი არ გიცნობთ არ მიცნობთ უბრალოდ სანამ ნელის მივხედავ ორი მოწმე მყავს მოსახსოვრებელი ორი ცოტა უტვინო და თავცარიელი მოწმე მყავს მოსაშორებელი ვინა ვიცნობთ არა თამი შენ არ იცნობ მადო მაგრამ ზინა კარგად იცნობს მადო დაო ორივეს მადო დაო არ გიცნობთ არ გიცნობთ დაო რა საკეთებ ახლა მადო